კომპანიები Global TV Stereo და მეცხრე არხი ხელოვნურად შექმნილ ბარიერებს ზესაუბრობენ, როგორც ერთობლივ პრესკონფერენციაზე კომპანიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, ხელისუფლება ყველა საშუალებას მიმართავს იმისთვის, რომ მეცხრე არხის სიგნალი მოსახლეობისთვის ხელმიუწვდომელი გახდეს. კომპანია Global TV-ის ამერიკელმა პარტნიორმა განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ პირველივე პოლიტიკური განცხადების გაკეთების შემდეგ საკაბელო მაუწყებელთან ურთიერთობა 50-მა სახელმწიფო დაწესებულებამ გაწყვიტა. დაკარგა 1000-ობით აბონენტი, რითაც კომპანია გაკოტრების საფრთხის წინაშე დააყენა. Stereo-ს ხელმძღვანელი კი ამბობს, რომ მის კომპანია ეს პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც კონტრაქტის სიგნალის გავრცელებასთან დაკავშირებით მეცხრე არხთან გააფორმა.